მოგესალმებით. Უპირველეს ყოვლისა უნდა შეგახსენოთ, რომ ის პრობლემა, რომელიც დღეს უდგა საქართველოს, ამას გარკვეული საფუძვლები აქვს, თქვა წინა ისტორიაც აქვს. Კერძოდ საქმეს ეხება ეს ჰიპოთეკარების თემატიკას. ჰიპოთეკარების თემატიკა, ისევე როგორც პოლიტპატიმრების თემატიკა, ისევე როგორც ანაბრების თემატიკა, დღეს არ დაწყებულა და მას გარკვეული, ასე ვთქვათ, წინარე ისტორია აქვს. ამიტომაც მე მინდა ამ საკითხზე მსჯელობა წინარე ისტორიის შეხსენებით დავიწყოთ. მოგესალმებით, რომ ყველა საკითხს აქვს გამომწვევი მიზეზი, აქვს ამ მიზეზიდან გამომდინარე შედეგი და ამ შედეგის გადალახვისა და ვთქვათ ამოხსნის პრობლემებზე უნდა, ასე ვთქვათ, ვეფიქროთ. აი ამის მიზეზი, რაც ჩამოვთვალე, პოლიტპატიმრები იქნება, ეს ჰიპოთეკარები იქნება, თუ მიანაბრეები იქნება, ამის მიზეზი იწყება 1991-92 წლებიდან. Ამიტომ უპირველეს ყოვლისა ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამით სწორედ სამართლიანობის აღდგენის ეტაპის დაწყება არ არის რომელიმე შუა მონაკვეთიდან, არამედ სათავიდან უნდა მოხდეს და სწორედ ეს ჩვენი პროგრამა აი ამ სათავის გასწორებას ისახავს მიზნად. Კერძოდ, ჩვენი აზრით, და ესე იგი ამ თემაზე უკვე იცის ამომრჩეველმა, დეკემბერ-იანვრის მოვლენები უნდა შეფასდეს როგორც, ესე იგი, დანაშაული საქართველოსა და ქართველი ერის წინაშე. ამის შემდეგ შევარდნაძის პოლიტიკური რეჟიმი და სააკაშვილის დანაშაულებრივი რეჟიმი ასევე უნდა შეფასდეს პოლიტიკური კუთხით, როგორც დანაშაულებრივი სისტემა. თუ არსებობს დამნაშავე, ამ შემთხვევაში დამნაშავე ხელისუფლება 92 წლიდან 2012 წლამდე მართავდა, ესე იგი, საქართველოს, არსებობს დანაშაულიც და არსებობს ამ, ესე იგი, დანაშაულიდან, ესე იგი, დაზარალებული მოსახლეობის ნაწილი. Სწორედ ჰიპოთეკარები წარმოადგენენ ამ დამნაშავე ხელისუფლების ქმედების შედეგად დაზარალებულ მოსახლეობის ნაწილს, ისევე როგორც, ვთქვათ, პოლიტპატიმრები და სხვა კატეგორია. ამიტომ უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ დანაშაულებრივი, ესე იგი, რეჟიმის ქმედებებზე პასუხისგებლობა უნდა აიყოს ასევე სახელმწიფოს იმ ნაწილმა, რომელიც აღიარებს ამ დანაშაულებრივი რეჟიმის არსებობას. მასადამე სახელმწიფომ უნდა უპატრონოს პოლიტპატიმრებს, სახელმწიფომ უნდა უპატრონოს, ესე იგი, ჰიპოთეკარებს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მე მინდა ჰიპოთეკარებთან დაკავშირებით გარკვეული ღონისძიებების ჩამონათვალი შემოგთავაზოთ და შესავალში მე მინდა ვთქვა, რომ ის წერილი, ვთქვათ, ის შინაარსი იმ წერილისა, რომელიც ეხლა მინდა გაგაცნოთ თქვენ, გუშინ ჩვენ ჩავაბარეთ პრემიერ-მინისტრის კაბინეტში.